Bano Merabishvilთან ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში ტელევიზორს დღეს ახვალ შეიტანენ საშალო ხსლების მინისტრის განცხადებით ექსპრემიერი ხვალპატიმ სხვა პატიმრებთან თანასწორ მდგომარეობაში იმყოფება და ინფორმაციის მიღების საშუალება აქვს. დღესვე საშალო ხსლების სამინისტროს რეკომენდაციით მიმართა სახალხო დამცველმა. Თემაზე კომენტარი ბრიუსელში გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემაც. Ასობრივი კომუნიკაციის საშუალებებთან წვდომა აქვს ინფორმაციის მიღება შეუძლია რაც შეეხება ტელევიზორს და ნათქვამი მაქვს და დღეს არა ხვალ Sanfal, Mastelodori, Sashol Bek, Nebeka, Congregate Lot, Rodista, Mohammed, Samasiris Administrator, Comatica, the Sakotin. Saha Hodam Selma, Gasul Quiras, Ukumimarta recommended it, Shesavamis at Sam Ministros, Romumtari, who am Sakit Chesaula, Dakama Hopi Lebuliko, Metre, Datsevule Bashi Hopi, Patti Brevis Trona, Mustaka Shrebitromat, Missemodat, Televisor Sargevlovis of Leber. Chaval Tuara Sakartoloshi. Მე მივიღებ ზომს რომ ტელევიზორი ედგეს ვანო მერაბიშვილს თუ ამის უფლება აქვს მას მაგრამ მეორე მხრივ თუ იმას გთხოვენ რომ მას ისეთივე პირობები ჰქონდეს შექმნილი საპატიმრო ადგილებში რაც თავად შეუქმნეს გირგულიანის მკვლელებს მაშინ კარგად დაფიქრდნენ ასე გვესაუბრებიან